I'm the bilateral affairs officer for United States European. I'd also like to thank the entire humanitarian assistance project. I want to use this day and express my gratitude to those medical crews. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დღეს მოხდა, ეს იყო დამოკიდებულების გამოხატვა მთლიანად ამერიკის მთავრობის, ამერიკის შეერთებული ძალების და ევროპის სარდლობის, რომელიც მათ გამოხატეს თავიანთი მხარში დგომით. რა თქმა უნდა, საკუთრივ ეს მანქანა ძალიან კარგია, აღჭურვილი არის. ალბათ ყველაზე უფრო კარგი მანქანა არის, რაც კი დღეს არსებობს ჩვენს ავტოპარკში. და მართლაც მიხარია, რომ ბევრ ახალ შესაძლებლობას მიცემს და ბევრ ადამიანს დაეხმარება ეს მანქანა. თუმცა კიდევ ერთხელ ვუსვამხას, რომ ბევრად მნიშვნელოვანი არის ეს დამოკიდებულება, რაც ამ ადამიანებმა გამოხატეს ადგილობრივი მოსახლეობის და ზოგადად ქართული სახელმწიფოს მიმართ, რისთვისაც გულწრფელ მადლობას ვუხდი მათ. შესანიშნავია ეს ფაქტი, რომ მინისტრი სერგენკო, რომელსაც თავად აქვს გამოცდილება სასწრაფო დახმარების ეკიპაჟში ექიმად მუშაობისა, აფასებს ამ სასწრაფო დახმარების მანქანას, როგორც უახლეს და თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილს. ესა გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების და ამერიკელი სამხედროების ევროპული სარდლობის მიერ გადმოცემული საჩუქარი, რომელიც ხელს შეუწყობს, რომ კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი პაციენტები წეროვანიდან და შემოგარენი ადგილებიდან იქნენ ტრანსპორტირებული დანიშნულების ადგილამდე. ეს გახლავთ ნაწილი უფრო დიდი ძალისხმევისა, რითაც ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს ხელი შეუწყოს საქართველოს ჯანდაცვისა და სამედიცინო სფეროს წინსვლას და მის გაუმჯობესებას. ასევე გავითვალისწინოთ ისიც, რომ ჩვენ იმყოფებით სასაზღვრო ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ერთობლივი ზრუნვის საგანი და ეს ქვეყნები ცდილობენ დღესაც, რომ იქნას აღმოფრილი ის შედეგები, რომლებიც დადგა 2008 წლის კონფლიქტის შედეგად. ყველაზე მნიშვნელოვანია გვახსოვთ ეს ისიც, რომ აუცილებელია გათვალისწინება იმ საჭიროებებისა, რომელიც აქვთ წეროვანის თუ სხვა დასახლებების მოსახლეობას. ორი ავტომობილი იყო, ორივე საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში. ეს ერთი მანქანა საკმაოდ გაუმჯობესებს მარტო ახალგორის დევნილთა დასახლების მდგომარეობას არა. ეს არის ცხეთის ახლომახლო სოფლებსაც მოემსახურება, ასე რომ საკმაოდ დიდი შეღავათი იქნება ამ ეტაპზე ჩვენთვის.